Ხობის მუნიციპალიტეტის სოფლის მხარდაჭერის პროგრამა ამოქმედდა. პროგრამის განსახორციელებლად ცენტრალური ბიუჯეტიდან 724.900 ლარი გამოიყო. გასულ წელთან შედარებით წელს ეს თანხა გაორმაგებულია. პროგრამის ფარგლებში სოფლებში ეკონომიკური პროექტების განხორციელება და იქ მცხოვრები მოსახლეობის ყველაზე აქტუალური პრობლემების გადაჭრა იგეგმება. სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში ხობის მუნიციპალიტეტის სოფლებისთვის პროექტები ფირმა ხობ მშენმა მოამზადა. სამუშაოები სავარაუდოდ მაისის ბოლოს დასრულდება. Соплепши сагребули в Испир, Мотулик на Кребеби, Убнеби Смихедвит. Та Сабудзул, Зачен, Уга, Шеви Мушавет, Проект Девида, Таудет, Халшекули, Беби, Кола, Инвенцар, Меса, Трейз, Гумаровит, Район, Титкус, Кола, Соплепши, Диана, Смушао. Ахла рекламист Руата, Голодет, Курсори, Тешинам, Денимец. Ну, Абзот Камошобас, Арчил Хорова, Сахалоби, Сахалоне, Босас, Олеб, Бисмус, Олеб, Мага, Мочен, или Германия, или композиторис, классикури музыки, Армомат, Генли.